რაც ხდება, ალბათ ის არის, რომ შეგუებული ვარ 100%-ით, რომ ბოლო თამაში არის, გული ერთი წამით რამეზე არ მწყდება. პირიქით მინდა ისეთი თამაში იყოს, რომ რაღაც სევდა არ იყოს საერთოდ ამ თამაშის გარშემო, პირიქით მქონდა მიღბლიანი კარიერა, რომელსაც ბევრ რამეს მივაღწიე და მინდა რომ რა გულშემატკივართან ერთად ეს ხვანინდელი თამაშით აღვნიშნოთ და მინდა რომ ბევრი რაც შეიძლება უფრო მეტი სიხარული იყოს ვიდრე სევდა და იმედია გავიმარჯვებთ და ეს გამარჯვება მოგვეხმარება რაღაც კარგ ხასიათზე რო ვიყოთ თამაშის მერე. აუცილებლად ფეხბურთში ვიქნები და სპორტში და არ ვიცი, რთულია ფეხბურთის დანებება და ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომ აი მოვრჩები ფეხბურთს, მაგრამ როგორც ვთქვი, ივნისამდე მაქვს კონტრაქტი, ივნისამდე აუცილებლად ჩამოვყალიბდები და მივიღებ გადაწყვეტილებას. მაინც ძალიან დიდი როლი ითამაშა, დიდი მადლობა თქვენ. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე იარაღი, რომ არ გამოგრჩეს შემდგომი საინტერესო სიახლეები.